ალბათ თუ კი რამე დღესასწაული არის საქართველოში. ქართველი კაცის კულტში განსაკუთრებული დღესასწაული არის ივერიის ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის ხატის დღესასწაული. ამ თუ დაკავშირებულია ის როგორც ათონელ მამებთან, მთაწმინდელებთან, ისე ჩვენ საქართველოს გადარჩენასთან. Დედა ღვთისმშობელი ამ ხატიდან გვესაუბრება, გველაპარაკება, გვიფარავს, გვიცავს და დღეს განსაკუთრებული იყო ეს დღე, რომ ქართველები ერთად ვიყავით, ერთსულოვნად ვიყავით. ქრისტე აღსკას გალობით შემოვატარეთ, გარეშემო ლიტანიობით და ალბათ დამეთანხმება და გააჭარბებული არ იქნება, რომ დღეს ქართული გალობა პრიმატი იყო აი ამ დღევანდელი ლიტანიობის და ეს ქართული სული რაღაცნაირად ერთ მოეფინა დღეს აი ისე ვივერონის მონასტერს. მე ვიცხარობენ ზევით ალბათ თაწმინდელი მამები და ჩვენც ალბათ ჩვენი ცოდვების გამოსყიდვით, ჩვენი რუდუნებით, ჩვენი შრომით, მოღვაწეობით, გალობით, ლოცვით, სიმტკიცით უნდა დავიცვათ ჩვენი მართლმადიდებლობა და ჩვენი ის წესი და ფესვები, რაც ოდითგანვე ქონია. ივერონი ქართველთა მონასტერი იყო და მე დღესაც მოდივარ როგორც ქართველთა მონასტერში. თუ დროები წათმეულია, ეს ჩვენი ცოდვების გამოა წათმეული და დარწმუნებული ვარ, რომ მოვად, რომ საქართველო ისე ერთიანი, დიდი და ძლიერი იქნება და ჩვენი რაც არის, სხვისი არ გვინდა, ჩვენ ფესვებზე ვიდგებით და ვილოცებთ და იქიდან ვადიდებთ უფალს. ჩვენი სადიდებელი რაც მოგცა უფალმა ადგილი, იმ სადიდებელ ადგილას და იმ ფესვებზე მოვალენიცვათ, მტკიცედ დავიცვათ და იმ ადგილას ვიდგეთ. ქრისტე აღსკა.